Экстремиса და გართობის მოყვარულთათვის კურორტი გუდაური ბოლო რამდენიმე წელია კიდევ უფრო გამორჩეული ლოკაცია გახდა. ესპოს ჩელენჯი კი ის ტურნირია, რომელიც გუდაურის სავიზიტო ბარათიც კი გახდა და აგერ უკვე მეცხრეჯერ ჩატარდა. შეჯიბრი ყოველწლიურად აერთიანებს მოყვარულ სპორტსმენებს და ორგანიზატორები გარდა შეჯიბრისა ტრადიციულად სთავაზობს მონაწილე ადამიანებს უამრავ გასართობ აქტივობას და სიურპრიზებს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ საუკეთესო დროის მაჩვენებელ სპორტსმენს ესპოს გარდამავალი თასიც გადაიცემა. ესპოს ტურნირზე პირველად მივიღე მონაწილეობა, ძალიან გახარებულია, ნამდვილად არ ვიცი ამ გამარჯვებას. ამიტომაც შეგვიწყო ხელი, ძალიან კარგი აპიტია, ყველა გახარებულია, ყველა ესპოს ტურნირის პირველად წავდევადელ დღეს. სასიამოვნოა, რომ ძალიან ემოციურად და ნატურული პირველად გამიმარჯვე. მეცხრე წელი რაც ჩავატარე ჩვენს ტურნირის. ძალიან გვაკუთილი ვარ, იმიტომ რომ დღესაც მშვენივრად და ძალიან კარგად ჩატარდა. მინდა მადლობა გადაუხადა აბსოლუტურად ყველას, ვინც მიიღო ამ ტურნირში მონაწილეობა. სპონსორებს პირველ რიგში, ვინც დაგვეხმარა ამ ტურნირის ჩატარებაში. ყველა მონაწილეს. გეტყვით, რომ ესპოს ჩელენჯი ლევან ცხვარაძის სახელს ატარებს, ტურნირი კი ერთი წლის შემდეგ მოთხილამურეებს გუდაურში კვლავ უმასპინძლებს.